მოგესალმებით დიდი სიყვარული დიდი პატივისცემით სულ მალე ახალი წელი შემოგზანდება დედამიწაზე და ძალიან მინდა რომ ეს ახალი წელი ისეთი იყოს როგორც ჩვენ გვიოცნებია გვილოცია და გვინადრია საერთოდ ძალიან ხშირად ვამბობთ სხვა შემთხვევაში როცა ხვდებით ერთმანეთს რომ რაღაც უცნაურად დაგვებედა ქართველებს ილია ჭავჭავაძის საოცარი ჰიმნი ჩემო კარგო ქვეყანა სულ ბარადიულად ვიმეორებ აწყო თუ არ აწყალობს მომავალი შეია და აი სულამ მომავლის იმედი თავარდა ძალიან მინდა რომ ერთხელ მაინც დადგეს საქართველოში ისეთი ხანა რომ მომავალ დროში ავიმეოთ ეს სიმღერა და ეს მომავალი ჩვენთან იყოს და იყოს უბედურიერესი და მწყალობელი უფალი ძალიან მინდა რომ ჩვენს ქართველ წერლებს, ჩვენს ქართველ ხელოვანებს და საერთოდ ქართველ ადამიანებს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც ეს შემი სამშობლო უყვარს, ბედნიერება დაებედოს საოცარ დარბაში ვართ, საოცარ ისტორიულ დარბაში და ყოველთვის ვამხმარ, ყოველთვის არ არის გამორჩეული საღამო დარბაზი კი საოცარია, მაგრამ დღევანდელი დღე ნამდვილად რჩეული დღე არის უპირველესად იმიტომ რომ ისეთი ციგნი გამოვიდა, რომელიც პირველიო ბრუსლიდან მოცვა იწყება, უწმინდესის მოცვით იწყება ეს ციგნი და ამ ციგში ისეთი სამადიცემულო, ისეთი რჩეული ადამიანები არიან, რომლების მიხედვითაც უნდა იცხოვროს და მიბაძოს ქართველმა ერმა, იმიტომ რომ თვითონ მათგანს პატარებიც კი აქ არის რამდენიმე პატარა მოსავლე, თვითონ მათგანს ისეთი დამოკიდებულება, ისეთი განცდა აქვს სამშობლოსი და ისეთი განცდა აქვს ერთიანი საქართველოსი, რომ არ შეიძლება ეს იგი არ დაინტერესებდეს და არ მოეწონოს. მე ბედნიერი ვიყავი, რომ ამ წიგნის რედაქტორობა მომიწია და ფიქრობ, რომ ეს არის ის იგი ჩემო საყვარელ ქალბატონო, რომელიც სკოლებშიც უნდა მივაწოლოთ ბავშვებს და ბავშვებმა უნდა იცოდნენ თუ როგორ ფიქრობენ ის ადამიანები აფხაზეთზე, აბორძალი საქართველო, აბორძალი ხარ აფხაზე თოთო და აი მართლაც განახევრებული საქართველოს ერთიანობაზე როგორ ფიქრობენ ჩვენი დიდი ადამიანები, როგორ ფიქრობს ახალგაზრდა წერლები და როგორ ფიქრობენ სრულიად ნორჩი წერლები, რომლებიც მოსწავლეები იყვნენ, როცა აი ამ ციგნის ნაწარმოებები შექმნეს. ჩემთვის ეს ციგნი იმითაც არის მნიშვნელოვანი, რომ ციგნის შემდგენელი და იდეის ავტორი არის ქალბატონი ნაირა მარშანია, ჩემთვის უსაყვარლესი ქალბატონი და ვეუბნები უფალს, რომ ღმერთი მწყალობელია მეთ ისეთ საოცარ ადამიანებს ჩუქნის და ისეთ საოცარ სიკეთებს, რომ მხოლოდ მხოლოდ უფალს შეუძლია ქალბატონი ნაირა მარშანიასნაირი მეგობარი გამოგიგზავნოს და იფიქრო, რომ ღმერთო ამაზე დიდი საჩუქარი რა უნდა ყოფილიყო. აი ესეთი ქალბატონი არის ქალბატონი ნაირა მარშანია. მე იმდენად შემიყვარდა ეს ქალბატონი, საერთოდ ჩვენ ძირითადად მეგობრები მოყვება ბავშვობიდან, უფრო მეტად ასე არის ხოლმე. მე კოლეგები არიან, რომლებიც იყვარს ზოგი ძალიან ზოგი მშობლებად, მაგრამ როგორ უნდა შემყარებოდა მე ადამიანი, რომ ჩემი ყველაზე საყვარელი ადამიანი ჩემი შვილიშვილი ქალბატონი ნაირას ნათლი არის. ეს იყო ჩემი უდიდესი სიყვარულის ნიშნა, ვთხოვე მე ქალბატონ ნაირას, რომ პატივი დაედო. წიგში მე ზადაგზა მე მინდა პირველი სიტყვა ქალბატონ ნაირას ვთხოვე, იმიტომ სულ მე შინი ეხლა რომ დავშდები მე თვითო ადამიანზე მინდა რომ ვისაუბრო, იმიტომ რომ აქ ისეთი ძვირფასი ადამიანები არიან ჩემთვის და საქართველოსთვის, რომ ვინმე არ გამოუჩეს, ამიტომ ზარზა ყველაზე გეტყვით 2-3 სიტყვას. და პირველი სიტყვა ქალბატონ ნაირა მარშანიას და შემდეგ ორივე ერთად შევეცდებით რომ საღამოს წავუძღვეთ. მოგესალმებით და ძალიან დიდ მადლობას გეტყვით თითოეულ მათგანს. ორძალებისთვის მე ვიცი რას ნიშნავს ნევანდა დღეს, სადღაც მიხვიდე ასე ამობლო ადამიანს, იმიტომ რომ იმდენად ადვირთულია დღეც გადამდგარი ადგილებაც, რომ ყველაფერი ჭირს. ამიტომ უდიდესი მადლობა ვინაცვალეთ მე თქვენ. ეხლა რა მინდა გითხრათ, რომ აი ეს რაღაცნაირად უცნაურად დაიბადა ეს ციგნი. რატომ ვაწერთ შენიერებას? მომინდა რომ აფხაზეთელები შემეკრიბა და აფხაზეთელებს გაეკეთებიათ ლამაზი მოძღვნა თვით აფხაზეთისთვის და ამით იქნებოდა ერთი კარგი გახსენების საღამოს ჩვენი, ესე იგი სიყვარულის გაგზავნა იქ ჩვენი აფხაზეთისკენ, სადაც ჩვენი გულია, ჩვენი სულია, თითოეული მათგანის ოცნება იგდაბრუნება და ყოველივე თითოეულ მათგანს აქვს თავისი მონატრება, თავისი ემოციები, თავისი მოგონებები, თავისი ნოსტალგია და რა თქმა უნდა მომავლის იმედი. ეს იდეა გამომჟღავნე ქალბატონმა ყველა, რა თქმა უნდა მითხარო კარგი იდეა, ამის შემდეგ გაუბედე და დავიწყე თქვენი შეგროვება.
შიგადაში ზოგს ვიცნობდი, ზოგს არ ვიცნობდი, ზოგი მადონა მომაწოდა, ზოგი ქალბატონმა ნატო, ძალიან ბევრი კარგი ხალხი გამიცარია მომენტში და მიხარია, რომ ესე რაღაც შეიქმნა პატარა ჯგუფი 25 ავტორის მეთაურობით. დღეს ეს საღამო რო აქ არის, ეს არის დიდი რაღაც სულიერი სიმშვიდე და გამოფილება, ენდენად რამდენადაც ჩვენ ვძავდებით იქ, სადაც ჩვენი დიდი კლასიკოსები იყვნენ, და ამას ჩვენ აფხაზეთელებს მინდოდა და ზოგი შეიძლება ვარცხიყვამ შენობაში იყო ნამყოფი და რა თქმა უნდა სასიამოვნო იქნება მათთვის ეს დღევანდელი დღე. და ამისთვის ჩვენს ქალბატონმა ყველა სულდესი მადლობა, იმიტომ რომ გადაჭერილი იყო ყველგან და თავის ღონისძიება დაგვითმო, თავისი დრო დაგვითმო და ჩვენ ჩავატარეთ ამ საღამოს, ვატარებ ესეთ კარგ საღამოს. მეორე ის რომ მადლობა ქალბატონმა ყველა სიმსაცის, რომ ჩვენი წიგნის რედაქტორია. თავიდან ბოლომდე შეისწავლა მასალები, თავიდან ბოლომდე ესე იგი ყველაფერი გაანალიზა, რა თქმა უნდა, და ესე იგი მე მინდა ვთქვა, რომ ესე არის ქალბატონი, რომელიც ყოველთვის იზიარებს ხვისას, ყოველთვის ჩვენს გვერდით დგას, განსაკუთრებით აფხაზეთის მიმართ, იმიტომ რომ ეს ტკივილი ძალიან უდიდესია ქალბატონმა ყოველთვის და ამას მე ვგრძნობ. ყველა ღონისძიებაზე, ყველა მნიშვნელოვან საღამოებზე არ არსებობს, რომ აფხაზეთი არ იყოს ნახსენები და სადღაც რაღაც პატარა გამწმენება არ იყოს აფხაზეთს დაკავშირებული. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონებმა ყველა იმისაც, რომ ხართ ასეთი საოცარი დედოფალი ჩვენი პოეზიის, საოცარი ადამიანი, საოცარი კულტურული განათლებული არაჩვეულებრივი ავტორი და ყველაზე მეტად უდიდესი ადამიანი. ადამიანი, რომელსაც ყველა უყვარს, ყველა სიკეთეს უკეთებს, ყველა გვერდში დგას და იმათ, ვინც გულს ტკენენ, იმათ სიყვარულის პასუხობს. ეს არის ეხლა. ახლა ჯილდოა, იცით, ეს ღმერთის ნებაა და რა თქმა უნდა, ღმერთთან ერთად თვითონ პიროვნება უნდა იყო ესეთი, რომ შეძლო, რომ თუნდაც პატარა ცუდ რეპლიკაზე კარგად უპასუხო, კარგად მოეფერო და დაამახსოვრო და მოაბრუნო შენსკენ. გენაცვალე თქვენ ჩემო ძვირფას ქალბატონო, მე ყველაფრისთვის გეუბნები უდიდეს მადლობას და არ ვიცი, ყველაფრით ჩემ კობილი აბსოლუტურად და კიდევ ერთხელ მადლობას გეუბნები ჩემო ძვირფასო, მთელი ჩემი ოჯახი და მთელი ჩემი კოლეგების სახელი, მთელი ჩემი აფხაზეთელების სახელი თქვენ მადლობა. რა გეტყვით რა ხდება ჩემ ციკში. ამ ციკში არის სამი თაობა გაერთიანებული. პატარები, რომლებიც არიან ძალიან, აი პირველად ვიხილავთ მაგათ პროზა და პოეზია არის. მაგათ ნაწარმოებებს ამ ციკში და ამით ჩვენ მათ გზას ვუწოდავთ და ადეკი ანა დოლბაძეთი ვიწყებ. ადეკი ანა დოლბაძე. აი დაწყა ანა დოლბაძე, რომელმაც მეცხრე კლასში დაწერა აფხაზეთზე ლექსი. დედა და მამა და ბაბუ ამას ასწორებდნენ, ამის საფუძველზე რაღაც ვერ ეციქი ეხილავ და მოდი ანა წაიგე ციგნი. ჩქარა გამოდი. შენი შვილი. და მეორე გოგონა არ გამოცხადა რაღაც განსაგები რაღაც იმის გამო, ეს გახლავთ ბანსა PPA, რომელიც არის გაგრელი და დაწერა სასკოლო პროექტი აფხაზეთზე, ცრემლის გარაშე არ შეიძლება რომ ეს წაიკითხო და მე ჩემ თავს მივეცი უფრება ქალბატონმა ყველას თანხმობით, რომ ეს ციგნი შეშემეტანა და დღეს არ არის და გაუგზავნი ციგს. მესამე ახალგაზრდა, რომელიც პირველად იბეშტება ციგში და საერთოდ კულუსების მიღმა იყო იმალებოდა და აყაყუნდოდა თავის გამოჩენა, ეს გახლავთ გია ბენიძე. ეხო, მომეწყარე გადაცემ გია ბენიძე, რომელიც აფხაზეთის მთავრობაში მუშაობს, ჩემთვის ძალიან საყვარელი ბიჭია, ძალიან ერიდებოდა, ძალიან დისკომფორტი ჰქონდა, მაგრამ გახსენით და წაიკითხავს და ნახავ, მოეწონება და გზა გავულოცოთ მას მომავლისაკენ. ჩემი ირაკლი შამათავა, ეგ უკვე სხვათებს ახალთო აფხაზეთელებო, მე მინდა კარგად მომისმინოთ და იცოდეთ ვინ არის ირაკლი შამათავა. მე რო წავიკითხო, რები აქვს ირაკლის გაკეთებული, მე არ მეკუთვნა პრესებს. იურისტი, ჟურნალისტი, ადვოკატი, დოქტორანტი, მრავალი წიგნის ავტორი, მრავალი პროექტში გამარჯვებული, უამრავი კონკურსში გამარჯვებული ბიჭი, სასწავლის სამ ადგილას მუშაობს, საკრებულოში, უნივერსიტეტში. იცი ირაკლი, მიამაყები და მე მინდა რომ ყველა მათი მაგიტრა და მინდა იცნობდეთ ყველა
სოხუმის სახელმწიფო გაგრელებო ოჩამჩირლებო გულიშებო ძალიან მინდა დაიმახსოვროთ ეს ბიჭი ჩვენი რა შემოთავე ჩვენი სიამაყე დაახლოებით აზაპასლანზე ჩვენი სოხუმელი საპარლეს ხალხატონი მამამისი წერალი გახდა და არაჩვეულებრივი ხალხატონი რომელიც ახალეში მხოლოდა მხოლოდ ერთი ხალხატონი ყავს ბავშთა პოეტი ხუთი კრებულის ავტორია, შერვაშიძის პრემიის ლაურეატი, საქართველოს წერთა კავშირის წევრი, შვიომღვიმელის მაყვალა, მრევლიშვილის და უამრავი ურამი. მადლობა, ჩემო ძვირფასო, არაჩვეულებრივი პიროვნება ხარ, არაჩვეულებრივი პოეტი და მამაცობი შენ. მადლობა, ყველა ისო ჩვენ მადონას, კეთილი, შრომის მოყვარე, ძალიან დიდი ტრაგედია გამოვლილი, ძალიან კარგი ადამიანი ჩვენი ოჯახის წევრი. სულ ახლახან ვიღავით მომსრე რაღაც საოცარი საღამოს მომსრე ვიღავით. მე ნატალია ახლა გავიცანი და ძალიან დარდო რომ აქამდე არ მიცნობდი ჩემს უისპიროს, ჩემს თანა ქალაქელს, თუცა აქეთ მისნობდა თურმე. საოცარი ადამიანი, როგორც ქალბატონი მაყოლა სიტყვებს დამესისხები, შეიძლება იყო კარგი პოეტი, მაგრამ კარგი ადამიანი იყო. შეიძლება პირიქით, კარგი ადამიანი იყო და ცუდი პოეტი. არაჩვეულებრივია ორივეში. საოცრად ემოციებით, ისე იგი აღვახსო თავის წიგნის პრეზენტაციაზე, ნახევარი დარბაზი ტიროდა და აღფრთოვანებული დავჭით მისი პოეზიით. საოცარი ლექსების მეპატრონე, საოცარი გულის ხალბატონი და რაც გავარია, ეს არის კარგი მეგობარი, უშეცდომ ადამიანი, არასოდეს გიღალატებს და აი ამ ხალბატონის სახით შეგიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ გვყავს უნიკალური კარგი მეგობარი, კარგი თანაქალაქელი ნატალია ზღვისპირელი. შემდეგი არის ხალბატონი მიმოზა შეროზია. გაგრელი გახლავთ, ჩემი უსაყვარლესი ხალბატონია და ხალბატონი მონიკას დედა, მონიკა ეგერძალდება. არაჩვეულებრივი ხალბატონი და მე ამის პირველი კრებული წავიკითხე 96-ის თუ 17-ში, ხო ხალბატონი მიმოზა? და მე ვტიროდი, იმიტომ რომ მას ენატრებოდა მისი ბუხარი, მისი ეზო და მისი ყველაფერი. არაჩვეულებრივი ორი კრებულის ავტორია. არაჩვეულებრივი წიგნებია, ხალბატონ მაყოლას მოეწონა ხალბატონ მიმოზას, ესე იგი პოეზია და ვფიქრობ კიდე გამოუშვებს და კიდე რაღაც ის ბევრი კარგი მომავალი გველის. მადონა თვალი, გენაცვალე, ჩვენი მადონა სოხუმელი, რამოდენიმე წიგნის ავტორი, თარგმნელი, გადათარგმნილია რუსულიდან, ხო? რუსულად გადათარგმნა ქართული და რუსულზე. არის რამოდენიმე ესე იგი წიგნის ავტორი, იბეჭდება ძალიან ბევრ ჟურნალურ გაზეთებში და წარმატებული ძალიან კარგი ჩვენი პოეტი მადონა ძვალი. ხალბატონი მეგი მოლოდინი. მე არ ვიცნობდი ხალბატონ მეგის და მის პოეზიას, ვიტყობი ინტერნეტში და მე მომეცა საშუალება, რომ ესე იგი ჩვენ ასე დამეგობრებულიყავი. არაჩვეულებრივი ადამიანი, არაჩვეულებრივი პოეტი, ძალიან კარგი თარგმნელი და ძალიან უყვარს მარინა ცვეტაევას თარგმნა. სულ ვადევნებს ხალხს. ხალბატონი სალომე კახანაძე, პროფესორი, ასოცირებული პროფესორი გახლავთ. ძალიან კარგი ადამიანი, აქვს სამი წიგნი გამოშვებული და არის კარგი პუბლიცისტი. მიამაყება, რომ ხალბატონი სალომე ჩვენს წიგშია. ჩვენთან გახლავთ აგრევე მუთა ჩხიკვაძე და ზაურკვირდია ჩვენი ჩემი კოლეგები, ჩემი ძმა და მეგობრები, რომლებმაც ერთად ვიმუშავეთ 34 წელიში ნაგასაკეთა სამინისტრო, ორივე პოლკოვნიკი გახლავთ. სამი წიგნის ავტორია, ჩვენი მუთასი და საოცარი პოემის ავტორია. ორთავე გახლავთ წელთა კავშირის წევრები. მიყვარხართ ჩემო ძმებო. ნაცალა მაჭყავა, გალიდან გახლავთ. ახლახან შემოვიდეთ და გახლავთ, ესე იგი პეტერბურგში ცხოვრობდა, ამიტომ უფრო მეტად რუსულენოვანია და 2008 წლიდან ცხოვრობს საქართველოს. შორის ბევრი სამუსიკო ლექსები აქვს დაწერილი და მოსკოვში
რუსეთში აქვს ძალიან ბევრი პრემიები მიღებული და ძალიან ბევრი გამარჯვებები მის ლექსზე ამხერებულ სიმღერებს. ევა და ვენავა. ანა სრულებელი ახალგაზრდა მოგვი, რომელიც ძალიან კარგად წერს. ის გახდა ჩვენი ოჯახის წევრი და მას კაბატონი მაყვალა გააშერებს. ძალიან კარგი ლექსები აქვს. ძალიან არის ჩვეულებრივი ვადები თვალყურს შემოქმედებას და თანდათანობით თანდათანობით უფრო მომწონს და მომწონს. ოთხი შვილის დედა გახლავთ და ზარმაცნობა თან მუშაობს თან ოთხ შვილს ზრდის და თან აქ დრო იმისი რომ წერო საოცარი ლექსები და სხვათა შორის ცოტა სხვა სტილში წერს ლექსებს. ეგა გაგიმარჯოს და დაგილოსავს შემოკარგო. ჩვენი რობერტ მესმის ამბები უნდა ვილაპარაკო ამაზე. ჟურნალისტი, არაჩვეულებრივი პოეტი, არაჩვეულებრივი ადამიანი, მუშაობს ჩვენს უნივერსიტეტში, არის ესე იგი ჟურნალის რედაქტორი, რამოდენიმე წიგნის ავტორი, რამოდენიმე ჟურნალის შემქმნელი, ძალიან ბევრი პრემიის ლაურეატი და ძალიან ბევრი ღირსეული ჯილდოების მქონე. ვინაცვალეთ რობერტ, მე მიამაღება რომ ასეთი ხალხი არის ჩვენს გვერდი. გადავალავ ხა იმაზე დღეს, რომლებიც ვერ მოვიდნენ. ეს გახლავთ გურამოდის შარია, რომელიც ჩვენ ციგში გახლავთ. გურამის ელბა ყველა ვიცით ვინ არის რა არის და მე მიხარია ეს როდესაც გურამს ვუთხარი რომ ჩვენ ახას ფიქრობდა თქვენ ხო არ ჩვენთან დავთავთ უფრებას მეთქი იმ დღეს ვიდიოდა და სანამ წავიდა უცებია რომ მიგზავნა ორი მასალა თავის სურათი რამდენად მოგძალებული და თავმდაბარი ადამიანია ჩვენ ვამაყობთ იმის რომ გურამი ჩვენს ციხეა და ჩვენ ვართ გურამის გვერდი გოგიფასია ჩვენი მინისტრის მოადგილე რომელიც მთელ ცხოვრებას ჩუბად წერს და არავის არის საუბრობა და დღეს მადრიდშია და ვეღარ მოვიდა. ძალიან კარგი ორი მოთხრობა შევიდა, ერთი მოგონება აკოდემ ახალაც და ერთი ძალის თავგადასავალი 27 სექტემბრიდან 27 ოქტომბრამდე რა წეწია სოფელში პატოლოგის. როლიმონი ჟარაძე, ჩვენი მინისტრის მოადგილე. აქვს რამოდენიმე მოთხრობა, რამოდენიმე ჟურნალში აქვეყნებს და ძალიან კარგი პიროვნება. არის აგრეთვე სამი ავტორი, რომლებიც არიან საზღვარგარეთ. ერთი არის შორენა შენგელია, ჩვენ კარგად ვიცნობთ მის შემოქმედებას, არაჩვეულებრივი ქალბატონი, რამოდენიმე პრემიის ლაურეატი, საქართველოს ერთა კავშირის წევრი და ამჟამად ცხოვრობს საბერძნეთში და ყველა ქართველ სტუმრობს სასწაულად, რისთვისაც უდესი მადლობა ქალბატონ შორენას. არის ერთ-ერთი კიდე როის სოხუმელი, რომელიც არის უნიჯიერეს პოეტი, ჩვენ არავინ არ ვიცნობთ ამ ბიჭს, მაგრამ ქალბატონმა მაყვალა მის შემოქმედებას, მის ლექსებს დააწერა ხოჩა. ეს იყო აღმოჩენა ნამდვილად, აღმოაჩინეთ ფეისბუქი და მადონა ვიქაო ფეისბუქში ესე. ჩვენ არ ვიცნობ, იქ არის, შეუთვალე, რომ თუ ვინმე იქნება მეტყობა, წის გადავწერ მეტყობა არავინ არ ახსა და საოცარ ლექსებს აღწერს. მე მგონი ხველა ეს ჩვენ ავტორები ხველა ხوار გამორჩავდნენ, მე მგონი არავინ და ეს მინდოდა რომ მეთქვა თქვენთვის რა ხდება ამ წიგში, ეს არის სიყვარული, მოგონება, ნოსტალგია და ის განვლილი დღეები, რაც ჩვენ ხალხმა გაიარა და ამათ ჩვენ თეთრ ფურცელზე ამღერეს და უმღერეს აფხაზზე. ამისთვის მადლობა თქვენი თანამდგომისათვის, თქვენი მონდომებისათვის, იმისათვის, რომ თქვენ არ ივიწყებთ აფხაზეს გეფერებით, გეხმებით და მე დღეს ერთ ჩემს თავბადონ მაყალასთან ერთად თქვენ ჩუქნით ერთ ლამაზ დღეს. ჩათვალეთ, რომ აფხაზეთში ხარ და ჩვენი კალბატონი მაყვალ არის აფხაზეთში. რა შეიძლება ოდესღაც აუცილებლად. დიდი მადლობა კალბატონაირა. მე ვიდა ჩვენთან მოვიწვიო ეკატერინე გაბედავა და მიულოცო ჩვენი დიდი ოჯახის წევრობა. ყოველთვის მახარებს, როცა მწერალთა კავშირში შემოედეთ, მატება ხოთ მშვენიერი ქალბატონი. მოგესალმებით სულყალას, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნაირას, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მაყვალა. არ ვიცი რა სიტყვები უნდა ვთქვა ასეთ დროს, უბრალოდ ძალიან ძალიან დიდი, ძალიან მედნიერი ვარ და ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. ვიდგე აქ ამ დარბაზში თქვენს წინაშე თავს
თავდახრით ან ძალიან დიდი მოწესებით გიხდით სულ ყველას მადლობას და ამ ჩემთვის ძალიან ძვირფას ადამიანს ქალბატონმა ნაირამ დაუსწრებლად გამაცნო თქვენი თავი მე მაქვს პატივი თქვა რომ ეს იყო აბსოლუტურად მიუკერძოებელი რამ რაც შეიძლება რასაც შეიძლება დავარქვა აბსოლუტურად უპრეცედენტო და ძალიან დიდი მადლობა იმისათვის რომ ფასდება ნიჭიერება და არა პიროვნული ღირებულებები ძალიან დიდი მადლობა ყველა შეიძლება ვერ გამოვხატო დღეს ჩემი ემოცია მაგრამ მომიტევეთ იმიტომ რომ ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან დიდი მადლობა ასეთი დიდი მადლობა ჩემი ტკივილი აბსოლუტურად ჩემი აფხაზეთი სხვა ყველას სოხუმს ჩაუწყოს ციცბერი ძაძა ალმის გამხმარტოს შეწეული ჩემი ბიძების სისხლის სომისთვის სხვა ყველას მაგრამ ისეთი უმწეოა ვერ აქრობს ხანძარს და ვიწვით ცოცხლად დაკარგული ჩემი მიწების წამებით და მიბრუნეთო მოსვენებას არ მაძლევს ღამღამ ბაბუა როგორ მე უნდა მოვიშოროთ სულიდან დამღა ზღვა ღელავს ისევ ძაძაში შემოსილია და აფხაზეუზის კალთაში რუსმა რომ გუშინ დაავლა დებით და წმებით დედა და мама შეუმოსა შავი ძაძებით და მე და ჩემი ახალდაბა ჩემი ტკივილი ვდუმვართ და სული ხორჩი დამოკერილი დავაქვს სხვა ღელავს მემატება დამღა დამღაზე მე ქართველი ვარ ჩემო ძმაო ჩემო აფხაზო და ჩემს მიწაზე ბიძა ჩემი სისხლით დამბალზე შენ დააბიჯებ და მე ვტირი ახალდაბაზე სხვა ღელავს მე ზღვასავით ვღელავ დობილო ვერ დაკირებულ ძმებს დავეძებ გულდალ ყოფილი იმ როყობეში სადაც ფეხი ერთად ავიდგით სადაც ბაბუამ სათამაშო სახლი დაგვიდგა უჩემობის და უშენობის ცოდვით დამწვარი დაძრწის და გმინავს უპოვარი ქარი აშარი სხვა ღელავს ლურჯ ძაძაში და სას აშავებს და ჩვენ ყველანი ამ ტანჯვაში ვართ დამნაშავე დაგვეძახიან წინაპართა წმინდა სულები გადავარჩინოთ ერთმანეთი და გარბოლები სანამ ჯერ კიდევ არ არის გვერდი ეხლა სალამ საბოლოო ყოველას ხომ ვერ ვიცი ვაჩებს და ეხლა გავაცხადებ ნანაბესხი შემოვიტოვე სპეციალურად ჩემი ნანაბესხი რომელიც ჩვენი ციკლის ავტორია და რატო ემიტოდა ესე განსაკუთრებით მეთქვა გახლავთ ჩემი სიმღერის კომპოზიტორი რომელსაც შეასრულებს ჩვენი თინათინ ჯულხაძე რომელიც არის პირველი ჯელოსტარელი გამარჯვებული ნანაბესხი გახლავთ კომპოზიტორი გალობელი ამავე დროს პედაგოგი და მუსიკოსი და არაჩვეულებრივი გოგოა. შრომ მიხელა ვაშკაცები ყავდა ყველაფერს ამოსახერხებს და მინდა ისიც დავამატო რომ ვიდამისი და мама ჩემი არა ჩემი სიყრის მეგობრები, ჩემი სიამაყები და ჩემი საყვარელი ხალხი და ჩვენ ყველასთვის მეგობრები. კოცკი და ახლა მოუსმინოთ სიმღერას, ვიხარია რომ ასეთი საყვარელი სიმღერებიღაც დღეს შესასწავლეს. გისმენთ შეგოთ ფასო ჩვენ ყოველთვის გულშემატკივრობით მაშინაც ცოტა თქვენ კონკურსიდან განაცხადოთ და ყოველთვის გაქცევთ თქვენი ცხოვრებისას ყურადღებას როგორც უვიჭერეს ახალგაზრდა ეს ასწორებს ახლა ნანამესხის სიმღერას ჩემთვის სავაცარია რომ მე ვარ სამაჩაბლოდან ორძისგებელი ეს თემა ჩემთვის ორ მაგალითს გიგმეულია როგორც სამაჩაბლო ისე აფხაზეთი ჩემთვის ძალიან საყვარელი მადლობას გიხდით თქვენს და ნანას ამაჩაბლოს Oh,
სიტყვა მინდა თხოვო ჩვენი დიდი ოჯახის უკლამაზე ხალხს ხალბატონი მიმოზა შემდეგ ჩვენი სიმღერას მოისმენთ მოგესალმებით ჩემო ძვირფასები რაც მოისმინე უკვე ისე დამოხტული ვარ რომ არ ვიცი რა თქვა დღეს არის სიყვარულის ტკივილის ნოსტალგიის საღამო ჩვენი ნაირა გახლავთ ყოველმხრივ დაჯილდოებული ადამიანი ყოველმხრივ დაჯილდოებული ხარ ჩემო ძვირფასო ადამიანო უნებამ ბევრი რამ დაგანათლა ვიცე ორგონი მოდის ხედავ როგორ შენი სწრები სწორედ შენის თანაკალებს მოაქვს საქართველოს მხრებით სწორედ შენის თანაკალები უძლებდნენ ჩვენ სამშობლოს ძლიერ შვილებს შენ ხარ არაჩვეულებრივი დედა არაჩვეულებრივი მეგობარი არაჩვეულებრივი ბებია ყველაფრით შენგული ადამიანი ხარ ჩემო ბატონო გარეგნობით ხედავ როგორ ანათებს და წინავს და არსებ წინავს სულითაც და მადლობა შენ ყველაფრისთვის ეს სიგნი მან გააკეთა საჩუქრად ხო ჩემო კარგო ადამიანო შენ ქველმოქმედის ხარ მე არ დამარისწრება არასოდეს ერთი რვა თვისინ ოპერაციიდან რომ გამომიყვანეს საოპერაციო მაგილიდან უკვე პალატაში შემიყვანეს ჩემმა ქალიშვილმა ჩანჩურჩულა დედი ნაირა დედა დილიდან აქ არის მე რას მიშველი და ეხა ჩემ ტკივილებს ხო აი რაღაცა ტკივილი დამიანდა ადამიანი ადამიანის ხიდია ჩემო კარგებო მეტი რაა ცხოვრება ურთიერთობებია ცხოვრება დიდი მადლობა ჩემო ნაირა ყველაფრისათვის რაც შენ გაგიკეთებია რასაც შენ აკეთებ და რასაც მომავალში გააკეთებ კიდე უგულესი მადლობა ეს არის ტიპისი. მრავალი წიგნის ავტორი გახლავთ და ადრე თუ გვიან მისი ცოცხალი ისტორიები. ეს არ შეიძლება ეს რომ წაიკითხო უცხრებლოდ, უტკივილოდ, ჟრუანდელმა დამიარა, დიტირე კიდეც, არ ვიცი, გული შემეკუმშა და სხვათაშორის მეს მაკავშირებს აფხაზეთთან ბევრი რამ მე რო გავთხოვდი იმ წლებში თქვენ ალბათ გახსოვთ სოხუმელებს ეთერ სამხარაზე ჯღამაძე არაჩვეულებრივი პოემი ყავდათ ყავდათ და ყავთ დღესაც ცოცხალი ეთერი დეიდა მე 15 წლის ვიყავი სამწუხაროდ გავიბარე სახლიდან და ეთერი დეიდას ქუჩაზე ვცხოვრობდი ყაზბეგის ქუჩა მახსოვს ეს ფოფხაძეების სახლში ვიყავი მე და ჩემი მეუღლე ჩემი მეუღლე სხვათაშორის შესანიშნავი პოეტი გახლავთ ეს უკვე აღიარებული აქვს წინვალე პოეტი არჩილ ფირცხალავას 40 წლის ასაკში გარდაიცვალა. ერთი პატარა ნივთი რო დაგეგარგოთ, ისიც გულს თქვენ თორემ წარმოიდგინეთ. ამ დიდებულმა ხალხმა რამდენი რამ დაკარგა. რამდენი მიხცე არა მაქვს საუბარი ადამიანები, დები, ძმები, მამები, შვილები, რა ვიცი. დიდი უბედურება, კეთს ვიხრი თქვენი ტკივილის წინაშე. თითოეულ თქვენ გას გულში მიგრავ და გებერები. დანარჩენს ჩემო ნაირა, ჩემო სამარაგდო ლექსარგე. გელოდება აფხაზური შემოდგომა. წინაპრების დარგული ყურცნის შავი მტევნები. მოლივლივე ტალღების გაფუნი და სიტყვა. გელოდება ყველაფერი სხვანაირი, რაზეც ასე უცნებობდა ფიქრო. გელოდება ვაშლის ხე სიცოცხლე რომ აჩუქე. იარსამნის სურნელი, ნაფერები ხელებით, ნარცისები კიდები, შობლიური მიდამო მოკარგული ფერებით. შენი ეზოს ბავშვების ჟრიამული ცელკობა, თეთრი მაგნოლიები ფიფქისფერი მანდილით, ყველაფერი ლამაზი, რაც კი ხსოვნა შემორჩა, დაიწყება არ არის არა ასე ადვილი. ის წარკოტის სამყარო ხატად რომ გაიხადე ნაცნობ ქუჩებს ატყვია შენი ნაფეხურები ნატკივილ არ სხეულზე და გახსნილი არებზე შეციუნულს და გაფერილს საბანად დაეხურები
კივა ექსად კივარი შენი ღია ჭრილობა გულის სიმებს შეგირქევს ტკივილისგან გათელს გეცრის სული და გული იფერფლები ნერონელა ხატის წინანთებული როგორც წმინდა სანთელი თვალებსველი იგონებ ორიერის ერთობას მონატრებულ წამწუთებს გუმში იკრავ ნაცრემლი გულის გულით უხმობდა გულის გულით შეუნდო იქნებ მართლა გაიგონ შენი გულის ძახილი ხსოვნის ლაბირინთებში იკარგები ნაცრემლი ან კი რა დაგავიწყებს სამოსახლოს იმ ვილებს თეთრი მაგონოლიები სულში აშრი ალდება აფხაზური ზაფხული შეგაგებებს ღიმილებს და კარგული დაძმების ქმეს აიქცევ ჩაგესმის უძილარი აკინძავ ბარახება წტრიკონებს ნაფერები წარსულით შენს მშობლიურ მიწაწყალს ნაშოლტარი ნაცრემლი ეფერები იგონებ და დაჭრილი ჩიტი ვიდგიც აღწახებს სხეული მარჯვენა და მარცხენა ორივე ხომ შენია ასე რომ არ გასვენებს ასე რომ გაძიოგებს ღამეს თეთრად დაგათევს სიყვარული განანთებს აფხაზური გენია ერთი თხილის გული გაქვს ორ ძმას უნდა გაუღო აქეთაც და იქითაც ორი მხარეს გელიან სისხლის ხილს რა უყოთ ნაფერებ წელებს რა უყოთ დაკარგული შვილები ნაფერფლილი სხეული უსაფლავო გმირები შეუშრობი წრემლია მეტალ რამა ურია უგუნურებს გონება ვის რად უნდა მითხარით მოგონილი ომი და მორჩა კაცობრიობის ნუგეშის და სიმშვიდის მიტერების ერთობის მგონი დრონი მოვიდა შენ ქალი ხარ დედა ხარ ვით გაუძლებ ამ ტკივილს გითრფის მთელი სხეული დაკაცობრული ტყუებით არემარე საყურებს პირთი ტველა ბიჭების შვილ დაკარგულ დედების უნუგეშო ქნესა და უნუგეშო ტკივილი იქნებ სასაულები მოახდინოს ბუნებამ სიყვარულის აგრძყვეს ამ ორერეს ფარადა ერთად ავაფრიალოთ მიტერების მანდილი შემოვზახოთ ერთგულად სივარადა ბარადა დრო ყველაფერს წალეგავს მოგიშუშებს ზიარებს მონატრებულ მინდორველ წელი ფიქრით გართული ისევ აღიზგიზდება სიყვარულის ბუხარი ისევ გიგას აფხულებს შენი ხელით ნაკარგი შოვლიური მიდამო აფხაზური ქართული მე 60 წლის ქალმა ის რომ დავწერე წარმოგიდგენია რამდენი მიშვენე პრეზენტაცია მაგალითია ნანა მესხის სიმღერა შემშვენება Oh.
მადლობა მაგასთან არა მოსმინდა მთხოვო სიტყვა წერათა კავშირის ხელმძღვანელს და ჟურნალისტის მოავალს. მოგესალმებით. ახალგაზრდა ჩამოსულო ჩვენო ახლობლებო, ჩვენო ძირფასებო, ჩვენო კოლეგებო. საერთოდ ყველას, იმიტომ რომ ეს დღე არის მართლაც შესანიშნავი დღე. შესანიშნავი დღე, იმიტომ რომ ვიხსენებთ ახალგაზრდებს და ვიხსენებთ იმ ხალხსაც, რომლებიც ჩვენი დავწერეთ, რომლებიც ჩვენ დავკარგეთ, მაგრამ ისინი მარადი უნდა ჩვენში რჩებიან, ან ლექსების სახით, ნოველების სახით, მოთხრობების სახით, რომლებიც აი ამ წიგნში არის შესული დღეს და მართლაც ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ალბათ ამგვარი დღეები, ამგვარი საღამოები ხშირად უნდა მოვაწყოთ, იმიტომ რომ ჩვენ ტკივილებიდან მოვდივართ. ყველა ჩვენი დღე, ყოველი ჩვენი დღე, ყოველი ჩვენი არსებობის წამი და საათი უნდა იყოს დაკავშირებული ამ ტკივილთან, რომელიც განკურნელი არის ჩვენთვის. როდესაც ვერასოდეს ვერ განკურნავთ, ვიდრე ჩვენი ქარჩავა, ვიდრე ჩვენი წინაპრების, ჩვენი მებრძოლების საფლავებს არ მომინახულებთ და ვიდრე იქ არ უგზავთ თავს, როგორც საკუთარ სამშობლოში. ჩვენ იქიდან დევნილები ვართ ყველანი, არა მარტო თქვენ, არამედ მე ხსროთიან ჩამოსული კაცი, დევნილი ვარ ამ ხაზეთიდან, ჩემო ძირფასებო, თვითონმა ქართველმა, ასე უნდა ვიგზავნოთ ჩვენი თავი. ანუ ვფიქრობ, მარტო დიდი საქმე გააკეთე ქალბატონმა მამამ და ქალბატონმა ნაირამ ამ წიგნის შექმნით. და დიდი მადლობა მათ ამისათვის და დიდი მადლობა თქვენს, რომ ამ წიგნში იმყოფებით, ამ წიგნში არსებობთ, ამ წიგნში დარჩებით, ამ წიგნით და არა მარტო ამ წიგნით თქვენ მარადიულ ძეგლებს უდგამთ აფხაზეთს, მარადიულ ძეგლებს უდგამთ საქართველოს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც აფხაზეთი უყვარს. და ღმერთმა ქასო ჩვენ მართლაც ყოველდღე გვეფიქროს აფხაზეთზე. ჩვენ ტელევიზიები დღეს სამწუხაროდ იშვიათად გვახსენებენ აფხაზეთს, არის ყველაზე ტრაგედია ჩვენი პოლიტიკოსების, ჩვენი ერის, საერთოდ ჩვენ თვითონ ჩვენთაგანის პოლიტიკოსების გამოსვლაშიც, როცა უნდა ფიგურირებთ ეს პირველ რიგში, რომ ჩვენ როგორ მოვაბაროთ საქმეს აფხაზეთთან, აფხაზეთის დაბრუნების და როგორ ჩავართ იქ დრაპოტიკას აწარმოებთ რუსეთთან, უცხოელთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე იგი ამის მაგვარი არაფერი არის ის ტელევიზიები და რაც არის, მე ვფიქრობ, დიდი დანაშაული და დიდი ტკივილი ჩვენ ყველასი. მე მოუწოდებ პოლიტიკოსებს აქედან ყველა ეს ხმა შეიძლება არ გადის, მაგრამ ალბათ მაინც გავა, რომ ხშირად ნამოსავალი იყოს ყველა პოლიტიკოსის ცხოვრების ის ნამოსავალი იყოს აფხაზეთი. მე რამდენიმე ლექსი მასაკითხო რა გადავა ჩემო ძვირფასებო აფხაზეთზე და ერთ-ერთი ლექსი აკითხა, რომელიც იმ პერიოდში დაიწერა, როცა ქართველში ომი მიმდინარეობდა. ერთიდან გამოსულები არ უყარეთ ეს ეცხდება გარდასრულ ბიჭებს, რომელიც იქ დაიღუ დარჩნენ აფხაზეთში. თქვენ მთელი საქართველო გიმზერთ აფხაზეთში მებრძოლ ბიჭებს. ზღვა პატრონდაშივით არტყია გაგრას. გემები გვანან დასატან ჰილზებს. ჩვენ ქალაქიდან გავდივართ, მაგრამ მალე დაუბრუნდებით ისევ ყოველი მხრიდან გვიდევენ მტრები, ცალცალკე იყოფენ სამშობლოს მიწას, ჩვენ სახლში არავის უვარდებით, ჩვენ მხოლოდ საქართველოს ვისართ, მე მჯერა სულ მალე სონდე გავალთ და წინაპრის სისხლით გაფოხილ მიწებს არავის დაუთმობთ, არავის გავატანთ, რაც ღმერთმა გვიბოძა არავის მივცემთ, ჩვენ ვებრძვით მიზნებს და ოცნებებს აბსურდულს, ვიღაც მომხდურების ვერაგუ ნებას და დღესაც შუდობის მოყვარულ აბსუებს, როგორც ყოველთვის მივიჩნევთ ძმება, ზღვა პატრონდაშივით არტყია აფხაზეთს, გემები გვანან დასატან ჰილზებს, ბიჭებო თქვენ სივრცე ერისებრ გახაზეთ, თქვენ მთელი საქართველო გიმზერთ. ჩვენი დღევანდელი საღამო, რო თავის სულით ხორცით ყველაფრით არის ძალიან ქართული, ამის დასტურის ის არის, რომ ჩვენი ღონისძიების სტუმარი გვწარდება ბატონი ომარ ხეიძე, ჩვენი რჩეული ქართველი და მახსენდება, როცა ბატონ ომარს უყურებ დავით თედორაძის სიტყვები: გიყვარდათ მამა პაპური, სიამაყე და ქველობა, თეთრ ჩოხასავით მოირგეთ ნაკურთხი დიდქარ თველობა. ძალიან მეყვარს თქვენ მოსწავლეთ კედლებს ნახვა, იმიტომ რომ აქ ჩვენი ერის სულიერება არის, სულები ტრიანებს, ან დიდი პიროვნებების, რომელიც აქ იყვნენ, თქვენ ახალ ის ადამიანები, რომელიც იხედებით სიღრმეში
და ნახულობთ ადამიანებში იმ ფერებს, რომელსაც ჩვენ თითოეული მოკვდავი ადამიანები ვერ ხედავთ, თქვენ ხედავთ ამას ყველაფერს. თქვენ უღებით საქართველოს, თქვენი ტკივა, თქვენ გამოხატავთ ამ თქვენ ლექსებში, თქვენ თქვაში და თქვენ გენაცავთ, ძალიან მიყვარხართ, სულ მიყვარხართ, დიდი მადლობა ჩვენ ეს აქტუალურად მაგალითად ასეთი ზამაზები ხარ, ასეთი ვიკარები ხარ. ნათესავები მათ ხეიზები და ხარშანები და მეტუმეტე. ეცით მე ვიცი ხარ სადასვარ და უღოთესად აქ ქალბატონები ხარ. სულიშვილ მარტის ესპანეთში წავიყვანა. კონკურსი კი არა იყო ჯაბანასი იმაზე ქალის და მამაკაცის დამოკიდებულება ცეკვაში და რასაში ნარსი ეს გამოხატავდა ეს და პირველ ადგილზე მიდიოდა ჟერომის დროს ეს ესპანური ცეკვა ხატვაში და ეს ესპანური ცეკვა მასაც ერთადერთი ერია რომელიც თავის ხელს გამოხატავს თავისი და ასევე მამაკაცი კასტანეტები და ასე შემდეგ. და მას წამოწდა ასე წამოწდა კი რა თქვა, ასეთი საფია რომ ქალის და მამაკაცის არ არსებობს და შოფინი უცბად. შუშულმა შემომიღებინა პასპორტს რა რაგინა პასპორტს მეტი რა უნდა იყოს. მე ვთქარი მამაკაცი თუ რა ხან გავედი. გასაკვირველია ერთადერთი ერია რომელიც ხელს თვითონამდებს რიფს, რიფში და სხვა რიფში წაიყვანს თავის ხელს. ასევე კამი დასტანდარტებით მოდის საფეანო ცეკვა. ეს ქალის და მამაკაცის ფეანია. დიახო ცოტა შეღრენილი იმითი ტონით მითხრა. დიახო მაშინ აღსნათ მეთქი. დიახ, ერთადერთი ერია თავის სხეულს კონსტანტინებით და ქალის და მამაკაცის უზრიადებს, მაგრამ შუა ფიალში ქალი გადადისდია ინტიმზე მეტკი და როგორ და კალას იზებდა ბაქოს აჩვენებს მამაკაცს მეტკი. ჩვენთან არის ხალი მოგძავნი, შორსაწახვიდე უძება ხალის მოდის და მოდის და მიტყობენ რა გავიშნები ვარიცახებს და მუხთიზებს ქართველი კაცის სამშობლოს დროშის სარწმუნების და ქალის წინაშე. დიახ, ქალის წინაშე მე მოგვიწევენ და მოგვიწევენ. აი, ზაგმარიცია. რამე არ მოუვიდეს, გასადამე ჩემ ზაღლაბოზია. და ეხლა ჩვენი ახალგაზრდები ჩვენი გლაბაზეს იმდოდა და თამარ ოდიშელიძე მიმღერებს თბილისის სიმღერას, იმიტომ რომ თბილისი და სოხუმი რა თქმა უნდა ორივე ჩვენთან არის და ერთად ორი დედა გამარჯვებული ყოფილა მოგუშ და ის და გლაბაზე ამას სილამაზე გოგოს
ნაცრები. და ნაცრებს ხომეთ ასეთია ჩვენი შემიერი ხალხი. მოგესალმებით ჩემო სახლს. მე დღეს ძალიან დიდი ბედნიერი ვარ, რომ ჩემს თანატალღას ამდენ შემოგვიმედ ადამიანს ხედავ აქ შეკრებს. ჩვენ ერთი წინგილი გვაერთიანებს მეგობრებოდა, ჩვენს კინოს აფხაზეთი ქვია. მე ვთკივა ჩემი კინდრი, ქალბატონო მადონა, თქვენ ვთკივათ თქვენი ბაბუშერა, ქალბატონო მედი, მედი მოლოდინი, თქვენ თქვენი სოხუმი ვთკივათ, ეკა თქვენი ოჩამჩირე ვთკივათ, ქალბატონო მიმოზა შეროზია, თქვენ თქვენი გაგრა ვთკივათ, ვთკივა ჩვენ ჩვენი აფხაზეთი და ზუსტად აი ამ ვთკივილმა შექმნა აი ასეთი უმშვენიერესი წიგნი ქალბატონი ნაირა მარშანიას ხელმძღვანელობით. Браво. Рамденჯერ უნდა შევიყვასეთან. გაგლა სიკოდილი სადები წერია, მეკუთნე ყანას, დღარ მიმართლავს, მაგრამ ის მიწა მაინც ჩვენია. მეგობრებო, შინ დაბრუნებას გისურვებ თითოეულ თქვენთანაც. ქალბატონი მაღალა ისეთი ადამიანია, რომელსაც უნდა ბაძახდეს, მისაბაძი ადამიანია ერისთვის. მიუხედავად თავისი დატვირთული გრაფიკიდან, ის მაინც დგას დევნილი საზოგადოების გვერდით. უღრმესი მადლობა ქალბატონო მაღალა ამ თანადგომისთვის. რამდენად ამაყირა მეგობრებო წიგნს, რომ გადაფურცლავ და წაიკითხავ წიგნის რედაქტორი მაღალა გონაშვილი, ეს დიდი პატივია თითოეული ჩვენთან განისთვის. გინოცავთ მეგობრებო ამ დიდი ოჯახის წევრობას. ეხლა კი რაც შეეხება ჩემს ლამაზ ქალბატონს ნაირა მარშანიას. ნაირას ბევრი ჩვენთაგანი სოხუმიდან ვიცნობთ მეგობრებო და ვიცით როგორი მისაბაძი საამაყო ქალბატონი იყო ის აფხაზეთში, ის იდგა კანონიერების სადარაჯოზე. დღეს კი ჩვენ ქალბატონი ნაირა მარშანია გავიცანით სხვა კუთხით. ნაირა მარშანია პოეტი, ნაირა მარშანია მწერალი და თქვენ არიცით მალავს ქალბატონი ნაირა მარშანია არის მხატვარიც. მე ნახე მისი ნახატები და მის ნახატებში ძალიან იგრძნობა მისი კულტურული შემოქმედებითი დონე და დარწმუნებული ვარ, რომ ნაირა მარშანია გავაცნობს ამ კუთხითაც და მალე დავესწრებით ალბათ მის გამოსაგამზონე დარბაზში მის ნახატებს ვიხილავ. მაგრამ ყველაფერს განზე გადავდებდი ამას მე და უმთავრესი რაც არის ნაირა მარშანიაში, ეს არის ის, რომ მას უყვარს თავისი ხალხი, მეგობრებო. მას ჩვენ ძალიან უყვარვართ. რომ არა ის დიდი სიყვარული, რაც გააჩნია ჩვენი ხალხისადმი, აი ამ დიდ საჩუქარს ვერ გავიკეთებდა ქალბატონი ნაირა მარშანია. ციგნი ახლა ვივიტანეს სტამბაში დაიბეჭდა 100 არ არის მეგობრებო, ხო ვიცით ეს რამოდენა შრომას მოიწოს, თუნდაც ფინანსური მხარე, თუნდაც რედაქტირება, კორექტირება, სანამ ციგს მოამზადებს სტამბაში ვიტანამდე ძალიან დიდი შრომა შეიძლება და ქალბატონი ნაირა წარ შეუხრელად რა ვიცი რამოდენა შრომა გასწია და მეუბნებოდი არ გეცოდება თქვენი თავი ქალბატონ ნაირა მეთქი და მე მას ის პასუხი მისგან ასეთი იყო: არა, მე საქმე დავიწყე და ამას ბოლომდე მივიყვან, ჩემ ხალხს გავახარებო. და მართლაც გაგვახარა ქალბატონმა ნაირამ ასეთი ლამაზი საყალო ქალბატონმა ხალხმა. ვაჩვენეთ ჩვენ უღრმესი მადლობა თქვენს ვიხრი თქვენს წინაშე და კიდევ ერთი არ დამავიწყდეს. ქალბატონ ნაირა მარშანიას ისეთი დადებით იმუხტი და ენერგია აქვს მეგობრებო, რომ თქვენ მერწმუნეთ ბევრი თქვენთანგანი შემოქმედებით საღამოზე კიდე მოგვიწევს დაშის დაკვრა. ეხლა კი წადით ჩვენს ლექსს. ახავაი დიდო ნანა ნახინღალი სულის ხანა ვაზიმე რომ მაპურებდა ახავაი დიდო ნანა ზასცრემლებით გახსურებდა წუთისოფის კარუსელი ტრიალებდა მაკვირვებდა ზოგჯერ ცისკენ მიმატრენდა ზოგჯერ წარენ მატირებდა ვინ დაცალა ჩემი ქვევრი ღვინოს წყლად რომ მაწყურებდა ვაზის მთევანს აპირებულს თაყარამზე აცხურებდა ენგურსი იქით დარჩენია გასამარბლი ჩემი ყანა ვას ვინ გასხლავს გაზაფხულზე ახალაი დიდო ნანა ფუძის დედა ნასახლარზე ვაი ხომ არ ამიტირდი ხომ შრიალებს ზღვის ნაპირზე ჩემი მწვანე ევკალიპტი სანაპიროს თოლიები ვინ მე მხომ არ დამთეთა ლექსი ქვიშაზე რომ წერდი ტალღა მხომ არ წამინეკა ნედა ფილოს წამიყვანა ქრისტე მედგას ვით მხედარი ნაწის ქვილას დაგაჯობდეს ლექსი ჩემი გამყედნავი ენგულივე გადმოცურე თვალის რემმა დამინამა სამშობლოში ვერ მიგდივარ ახალაი დიდო ნანა იქნება აქ შემოეჭრას აფხა
არის მესად ღერაკრული ფეხაკრული ტკილილების ასაკემსად ნეტავ ერთხელ აფხაზეთში ჩემ სოფელში ჩამიყვანა ღმერთო აღარ გადამიხმო ნაღიმარი სულის ხარა. დადება ადამიანი, რომელსაც უფალმა არაერთი ბიჭი დაანახა. ხატვის ბიჭი, წერლის ბიჭი, სიყვარულის ბიჭი, რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, ბატონი რეზო ადამიანია. პირველი ომში სიხარული მიდიოდა. ეს მართალია ძიმე დღეა, მაგრამ მაინც სიხარული მძივარ და მღერი მარ. ორი ხიარული იყო ქართველი, რომ დიდი გულის ქრონები იყვნენ. დიდი ქართველები იყვნენ. მე მინდა დიდი მადლობა მოახსენო კამბატონ მაყალას, რო დიდ თანადგომას უკეთებს ჩვენს ნაირას, მნიშვნელობებას. ნაირა თავგადადებული პოეტი და მწერალია და სცენარისტი და მხატვარია აფხაზეთის თემაზე. აფხაზეთი ეს უდიდესი ტკივილია მეგობრებო. ჩვენ აფხაზეთი ჩვენ ურთიერთკენლაობაში წაგვართეს მეზობელმა დიდმა სახელმწიფომ. ასე გონია მას რომ იხსნეს საქართველო, იხსნეს კიდევ საქართველო აფხაზეთი იღუპება. აფხაზეთი თუ იხსნის, ისევ ხელოვნება, ისევ ნაირას სამით ხალხატული, ისევ ხალხატული მამალასთან, ისევ თქვენ სამით ხალხი, მეგობრებო, ჩვენ აფხაზეთი ჩვენ უნდა ვიყოთ. ჩვენ უნდა ვუშველოთ აფხაზეთს, რომ გადაწყვეტილი ბრძანდია შეგვიყოთ. აფხაზეთი მანეს ფოჩასავით გახდეს თავის მისაბუთებელი. ამიტომ ჩვენ რუსებს ვერაკეთებს დის ფიზიკურ წინამძღოლას ვერ წავლოკეთ, ჩვენ უნდა ხელოვნებით მიუდგეთ, სიკეთით მიუდგეთ, თანადგომით მიუდგეთ, მიუდგეთ აი როგორც მაცხოვარი მიუსხა ხალხს და აპატია და სიყვარულით რომ მიტევებით და სიყვარულით რომ იხსნათ ჩვენი კაცობრიობა მაცხოვარი. ასე უნდა მიხსნათ ჩვენ აფხაზეთს. აფხაზეთს უნდა მოეპეროთ, აფხაზეთს, აფხაზეთს კი არა, აფხაზეთს უნდა მოეპეროთ. ის ჩვენი ძმებია, ჩვენი დებია მაგალითად. მე ორ წელიწად ცხოვრობდი სოხუმში. იქ დავამთავრე სამხატვრო სასწავლებელი. ყოველია ჩვენ მეგობრებო რომ შევდოთ აფხაზეთში. ეს საოცრება იყო. მაგრამ მე რამ გადარია ეს ხალხია? რა მოუვიდა ამ ხალხს? ეს მიზეთი უკვე სახეზეა რომ რუსეთის გაახლოვდა პრო ჩვენს მისას, ჩვენს ძმებს, ჩვენ საქართველოს. ამიტომ მეგობრებო, ვიყოთ სიყვარულით აფხაზეთის მიმართ, ვიყვარდეს ყველა აფხაზი. მიუტევა მაგათ ოცხ მაცხოვარმა მიუტავა, მიუტევა თავის ჯვარცმელებს. აი ესე მიუტევა და შეურიგდეთ. და მიყოთ სიყვარულით მათ, როგორც აი ნაირა ნარჩანია როა. ნაირა ქალბატონი ყველა ლექსში ეფერება ახლა. ყველა ლექსში და ყველა მოთხრობაში შეტევება მის ნაწარმოებში. ასევე ყველა ის ავტორები 25 ავტორი როა აქ. და ვახალბატონ რო გამოვიდა სამსარი ლექსი და იქით. ესა შივილის, ესა მოგვიო დიდი სიყვარული, დიდი მიწერება და ჩვენი ქართული ის დიდი პოლიტიკური ცნობა და სიყვარული ჩავაქროთ აფხაზეთის შერიგებით, აფხაზეთის სიყვარულით. ისევ ვიწყე ამბია ვიყვარდეს ყველა აფხაზს. მე მე ესე ერთ კალბატონს ბოლოსთვის ვიდობდა თითქმის უკვე ფინალამდე მივედით. მე მინდა ახლა სიტყვა გადავცე ძალიან კარგ ვაჟკაცს, რომელიც სულეულები ხომ რომ საოცრად უხდება ჩემს საქართველოს, ბადრი ქუთათელაძეს, სახელმწიფო პრემიის ლაურეატს და ჩემს ძვირფას კოლეგას, ჩვენ აქ წერათა ცოცხალ წერლებს ხელმძღვანელობ და ბატონი ბადრიანი დიდუბის პანთეონის დირექტორი და მე ჩვენს აღმო ცდელია მიღებაო ასე. გავანდელი დღე არის ზეიმ და გავანდელი დღე არის დიდი მადლობა ქალბატონ ნაირას, დიდი მადლობა ქალბატონ მაყოლას, რომ ვაშუქა ასეთი დღე, ასეთი საღამო და არაშოთი ზეიმ. რა უნდა თქვა ისეთი ძალიან ტკივილიანი დღეა და მე დარწმუნებული ვარ ამ წელს ვინც აიკითხავს ალბათ უცნაურ ღერს აიკითხავს. რამე თითეული ლექსი, თითეული მოთხრობა ტკივილითა სიყვარულით არის დაწერილი. ვერ პატარა ისა ვიკითხავ, ლექსი არის აფხაზეთში. ისევ მოვიდა თოვლი თბილისში
ისე მოესარ ფიქთა ბორიალს და მომენატრა შენი სიში შვლე გაგრა ივლისი დამაბნოლია თოვლივი სუფთა არის ოცნება ვერ შეველები ზამთარს თოვლიანს და მე ყოველთვის თან მეყოლება გაგრა ივლისი დამაბნოლია. ქალბატონი მადონა კალანდია მომიწვიოთ ჩვენთან და შემდეგ ულამაზესი სიმღერა დავამთავროთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, დიდეს მადლობას გადავხდი პირველ რიგში ქალბატონ ნაირას ამ დიდი საჩუქრისთვის, რომელიც ჩვენით მოიწვია მან. მე ვიცი რა შრომა გასწია ქალბატონმა ნაირამ ამ წიგნის გამოსაცემად. ასევე უდიდესი მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს უსაყვარლეს ადამიანს, პირველ რიგში ადამიანს და შემდეგ ქართული პოეზიის დედოფალს ქალბატონ მაყვალა გონაშვილს. უდიდესი მადლობა მას ყველაფრის დღევანდელი დღისთვის და პირადად ჩემი გვერდით გომისთვის, რადგან მე ძალიან მევიდებოდა ქალბატონი მაყვალასი, ვიყავით მესხეთში და იქ სუფრა გამვიშალეს, ცოტა დათო ანახამია მეჯდა გვერდით და მაჯონა ერთი ჩიკა დამანებილი რომ ითხრა, მე რო დავიო ერთი ჩიკა დავთმევი მეთქი უთხრა და დავიეთ ერთი ჩიკა, ცოტა კარგი ხასიათზე დავეთი გამოვიდა ქალბატონი მაყვალა და გავბედე და უთხარი რომ ქალბატონო მაყვალა შეიძლება მეთქი რაღაც ხო და ძალიან მინდა მეთქი რომ ჩემი წიგნის რედაქტორი იყო თქვი. ო რა სამოვა ესო რა სამოვარია კიო მიწრა ლაშილე და უშურველად ამით გადაეწინა აი ეს წიგნი მისი რედაქტორობით გამოვიდა. მე მინდა ახლა უდიდესი მადლობა უთხრა ბატონ ბარათელ არაბულს იმისთვის, რომ მან წაიკითხა აფხაზეთზე, აფხაზეთში დაბულ ბიჭებზე ლექსი. მეც მინდა წავიკითხო აფხაზეთში დაბულ ბიჭებს, მოძღვნა ლექსი. რაღაც საოცარი ზნობა მაქვს და რაღაც გონია რომ დამნაშავე ვარ იმ ბიჭების წინაშე, რომლებმაც თავიანთი სიცოცხლე დატოვეს, ჩვენს გამო დატოვეს, რომ ჩვენ დღეს აქ ამ დარბაში შევკრებული ხართ. მე მინდა წავიკითხავ, სანამ წავიკითხავ ამ ლექსს, მინდა მოვეფერო ჩემს თანატალღელებს, ჩემს სოხუმელებს, ჩემს აფხაზეთელებს და გულში ჩავიკრა ყველა მადგანი და ძალიან ბედნიერი ვარ რომ დღეს აქ ვარ მათთან ერთად და მგონია რომ სოხუმში ვარ, ჩემს აფხაზეთში. ახლა კი წავიკითხავ ლექსს, რომელსაც ჰქვია გმირებს არ უხდება გლოვა და ვარ კიდევ ერთხელ უბედნიერესი ადამიანი, რომ რაღაც წილით, რაღაცით მაინც მოვიხადე მეთქი ვალი აფხაზეთში და უნული ბიჭების წინაშე, რადგან ჩვენ ახალგაზრდა კომპოზიტორმა ნიკა ადამიანმა დაწერა ამ ლექსზე სიმღერა და როცა ვინეს ხომ უნდა შეესრულებინა სიმღერა და სიმღერა ყველა სიმღერას თავისი ხმა უნდა და ვიფიქრე ვის უნდა შეესრულებინა და თოლე ბატონ გოჩა ჭაბუკაიძეს, ჩვენთვის ყველასთვის საყვარელ ადამიანს ის დამეთანხმა და აი ზუსტად დეკემბრის წელს შაშა დეკემბრის თვეში ის თიალეთის ტელევიზიით გამოვიდა და ზუსტად საახალწლო ეს სიმღერა შეასრულა. ეს სიმღერა გაასიარა სამმა საიტმა და ერთმა ერთ საიტზე არის გაზიარება 12700-ზე მეტმა ადამიანმა გააზიარა და
მეوار უბედნიერესი ადამიანი საქართველოს გააზიარა იმას 10000-ზე მეტი გაზიარება კიდევ მესამე საიტანის ამახსოვსა და მხაროდა ბატონ გოჩას გაჰიტდა ეს სიმღერა ოდა მე უდიდეს მადლობას გადავყრი ბატონ გოჩას ჩემს ნიკას ამ სიმღერისთვის გმირებს არ ხვდება გლოვა აფხაზეთში დავიწყეთ ჩაჩი ცრემლი შევინახე გულში გმირებს არ ხვდება გლოვა ისევ აყვავდება ნუში და კვლავ გაზაფხული მოვა სოხუმს შემორჩებით ვიჭებო თქვენი ურკვდავება ვიწამე თავისუფლება თქვენ ცაში და თავისუფლება ჩვენ მიწაზე ზეცამ დაგიტირათ ცრემლად თვარე ძირს და ეშვა თოვლად ისევ აყვავდება ნუში და კვლავ გაზაფხული მოვა ყვავილობ ყვავილი ამ ფიქრად ზეციდან შავრევოს ხმა ისმის ბილია აფხაზეთის მიწა ცხელია იგდავრი სისხლი თქვენი უკვდავების მჯერა და ლოცვით მუხლებზე ვდგები უფავს შეავედრე მერაბ მამის შეცირვი ძმები Браво! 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 Дети народа, дети народа, ჩვენი ჩვენიე ყველი ქალბატონი, რომელიც ყველას უყვარს, ქალბატონი მადონადვალი და შემდეგ სიმღერით დავამთავროთ ევანგელის შეკრებას. ჩემი უსაყვარლესი ქალბატონი დამჩა არ მოვიკითხე წიგნი არ გადავეცი და არ იმ ჩვენ სიაში აწეს წიგში დაიბეჭდა არაჩვეულებრივი ქალბატონი ვენერა რუროას პოეზია შესანიშნავი პოეზია ჟურნალისტია აფხაზეთის მთავრობის ადმინისტრაციული სამმართველოს უფროსი მოადგილეა მოგესალმებით ჩვენ თასო მეგობრებო უმრავლესი მადლობა ქალბატონო მაყოლა და ქალბატონო ნაირა ამ საჩო ქრისტეს უმრავლესი მადლობა ყველას ისაც ახსოვს აფხაზეთი და ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით, მაგრამ დავბრუნდებით ისე ალბათ როგორც მეამლებში წელ ღმერთმაქნას ასე დავბრუნდეთ ცივილიზებული გზით. შეხვედრა სოხუმელებთან, ჩემს მეგობრებთან იყო შეხვედრა და იმ შეხვედრამ შთამაგონა ეს ლექსი. არ გავიხსენეთ ომი, მარცხი და საფლავების სოლი ბელტები. ჩვენ აფხაზური ცხელი ფაცხიდან ვეძღიეთ სოხუმს ცის მოლბერტებით. იქ დავრუნების იყო ტოლთასი, რომ მოვიგონეთ სკოლა მაისი, გადაგვერიებული სკოლპასი ყოლა, სულისა და ლაისი. ის გასაოცრად რბილი ფერები სასიხარულოდ მარად ვეყოფა, ვერა დაგვაკლოდ რომ დაბერებით ჩვენ სილამაზის გვერდვა ეპოქა. სოხუმის სკვერებს კვლავ მეგვრიეთ ჩამოგვრბინეთ, ტრენი დავსდეთ და გვიხოვდა სახლში დასაბრუნებლად, მაგრამ დაიწყა ჩვენი ფაზენდა. მაინც აბრისთან ვართ ცილობაში, მოგნატრებია რიწა, ათონი და მზის ვერცხლის ვერვარცხნილობაში ჩაფლული თების საგუმ ბათონი. არც პირფერობა არის ვინმესთან, აფსკილის გენში რომ არ ვეჭვდები. წამსო ჩამჩილის ძირძველ მღვიმესთან აფსკილის ცხენის ანაბეჭდები. ახლა შემიდეთ ლექსი გვიანი თქმული სოხუმის ბედის წერაზე, რადგან იმ სკოლის ფორტეპიანო მე ავიტანე ლექსის მწერლოზე და არ მეცალა სტროფი მელესა. დრო გადარეცხავს უთაღრეობას. მე აფხაზეთის ნათელ რენესანს ვენდობი თელჩემს მემკვიდრეობას. ბრავო, ბრავო! და უშვენიერესი ქალბატონი მინდა მოვიდეთ. ქალბატონი აზა. ჩვენი მოსაყალეცი, ჩვენი ოჯახის ერთ-ერთი რჩეული ქალბატონი, რომელიც გამორჩეული სიყვარულით მიყვარს მინდობეთ. ესეთი ციგნები, რომელიც აფხაზეთის თემატიკას ეხება, ჩემში ნაფერწკალს. ეს არის ნაფერწკალი იმის, რომელიც აფხაზეთთან გვაახლოვებს. კიდევ ძველი ციგნი რომელიც მეტყვის შემოგვიდეთ წარმოგიდგენთ ეს ციგნი. ეს არის ისა.
ბატონი კოჩა, დიდი მადლობა ახალგაზრდა კომპოზიტორს ნიკა ადამიანს და ბატონ კოჩას. მე მახსოვს, როგორ გულშემატკივრობდა საქართველოს. აი იმ სიყვარულით ხვდებით ჩვენც. ჩემოც ეფოსება მე დღეს ცოტა ისეთი უცხო აღმოიცადე კონცენსუსში აბსოლუტურად ხალბატონი რომელიც ახსენეს და ხალბატონი ნათალიამ ჩხალა რომელიც მოგვაწევს რუსეთში და აბსოლუტურად ლექსები და რუსულოვანი სიმღერები და აი მან დაწერა ასეთი ლექსი ხვთვის სიყვარული ლიბოვიკა სპორტია იმდენად მომეწონა და იმდენად შემძრა მე ამ ნაწარმოებმა რომ გადავწყვიტე რომ ესე მუსიკალურად გამიშვერებინა დღეს მე მექნება პრემიერა შენ სიმღერის არაგანის ტექსტი ძალიან დიდია ბოდიშ მომთხო წინასთან არ მიყოს ფილმში შესრულება ამიტომ მე ვაჩი როჯობია წავიკითხო ვიდრე შემიშავოს წინას არ მაგობა მინდა მოხარო ხალხობა Меня мое,
by your voice us Никас да батом кочас.